ლამაზის პატრონს, რა მოაწყენს რა? მას სულ ყველა ნატრობს დიდი პატარა გაზაფხულზე როგორც იამზის სხივებს, თურმე ერთი გოგო კოცნას მიგვირებს. ვატარებდი მთვარეს ვარსკვლავიან ცას, ის კი უცხო მხარეს გაჰყოლია სხვას. გაზაფხულზე როგორც იამზის სხივებს, თურმე ერთი გოგო შებმას მიპირებს. ვატარებდი მთვარეს და ვარსკვლავიან ცას, ის კი უცხო მხარეს გაჰყოლია სხვას. ახუნა! კახა! აბა, ეს მიდი. კახუნა! მიდი გავუღე ერთი ნახევარი მანე. დაიწყება ეხლა, ა? ვა, მამიკონე! რა მოგიყვანა ბიჭო აქ, ა? აჰა. მეიცა. რა იყო? რაც გევიგე, ბიჭო. იგი სწორად გევიგე, ჩემი უკუღმა ტვინით თუ კიდე უნდა გევიგო, რაც ხარ სიმონ? აპა, გისმენ, ჰე, იგი მომასვენიან და მითხარი ახლა? უყურე კახუნა დაიწყო ახლა ცირკები. ჰე, მე ვისმინო, რაც ხარ? კი, ეგრეა რაც გაიგე, კი. შენ გენაცვალე მე შენ? მამიკონე. აქანე მოხდა მაშინ? კი, მან მოხდა, კი. გენაცვალე. ამას ან არ მოიწყენ ძმა. ამას რო სროკი კარგია და არ მოერიდო იცოდი. საწევი და ტექნიკა ბიჭო? აბა, აბა. სიტყვა მინდ, სიმონ, სიტყვა. საბერძნეთი, საფრანგეთი, ჰოლანდია, რავი, ყველა მანდ ვარ ჩართული. მეც ერთად? რო კნოპკად რაღაცა დააჭერ და ყველა შემოიერთებ თუ მინდა. ეს ქაები ყოფილა რაც ყოფილა, ბიჭო, შენ გენაცვალე მე რა. ეს კაცი გამაცადე ერთი. ბიჭო, ამას იცნობ შენ? გახსოვს იქიდან რო გამივიქეცით. რაც საქმეა თქო რო გეუნებოდი რა. კაროჩე ბადურია სასტაველი. ჩემი ძმაკაცია სიმონ და ახლა ერთმა რაღაცას ვპადელნი ვართ ერთად რა. გაიხარე ძმაო, სასიამოვნოა. ნო. დაშვი მოყევ როგორ ხარ? რა უნდა მოყვე რა, ეგერ გოუბათქუნებ ამნაირი დღეა. მოიტანე მიდი. არ გაუბათქუნო ეხა შენ როგორ მართლა არ დაასრულო. არ გაგივარდეს რა. ამას რა ვალე უყვარს სიმონს ისუფთავე და პეწენი ყოფა ხო რა არის? აბა როგორ გინდას ხო? აა, კაია მერე კაი. არ ვიცდები, არ გოუბათქუნობ ამია. ესე გავხსნა. აუ რა გითხარი არ გაუბათქუნო. მაგას ვერ აუ, რა ვიცი, არ მინდოდა იზვინი მოგინიშე. კაი არა უშ არ დაასრულო რა. არა ძამი, არა, ასე სუფთად. საწავ. ე მეიტანე. ეგ შენს უკან გდიარ ერთი გამოიგე. კი ძამი, ეცა დავასხამ ამ წუთში. არა ძამია. კახუნა მიდი თეფშებიც მოიტანე რა. მე შენთვის მოგვიცე ძმაო. არა ძამია, არ მიმღადრება. მოგინიშე. კი ცოტა დამისხა. კაი ძამია, კაი. всё. მე მინდა სიმონ ახლა ერთი სადგიგზაო დავლია. მე გაუსერიოზულა უკვე ხედავ? მომისმინეთ ახლა ის მომაწოდე მომისმინეთ. ძამია. რა მინდა იცი, გითხრა ჩემო ბადური? დღევანდელ დღეს გოუმარჯოს სიმონ. დღევანდელი პირველი დღეა, რომ ჩემი ძმაკაცი სიმონ, ძმაკაცი კი არა, რა ვიცი სიმონ, რაც დავიბადეთ პირველი 15 წელიწადია ერთმანეთის გარეშე საჭმელი არ გვიჭამია, ძამია. ნო, რაც თვალში გამევიხედეთ, 15-ია, 17-ია თუ 18-ია, რა ვიცი, კარგად იცი ახლა შენ რა ფერაცაა, მაგი მოყოლილი მაგ და დღევანდელ დღეს გოუმარჯოს, ძმაო. დღევანდელ დღეს, პირველ დღეს ჩემი ძმაკაცი გახდა ქურდი, სიმონ. დღევანდელი პირველი დღე გათენდა, რომ ჩემი ძმაკაცი არის ოჯახში მიღებული. და ამას დეესვა შეფასება და სიტყვა, ძმაო. რომ იგი არის ქურდი თავისი ცხოვრებით. იგი სკაიპით მოხდა, შორიდან მოხდა თუ რა ფერც მოხდა, იგი ჩვენი სალაპარაკო არაა. მთავარია შეიკრიბა ხალხი ძმაო და თქვენ, რომ ეგ თავისი ცხოვრებით არის ქურდიო. რა ვიცი ძმაო, რაც ჩვენ გვიცხოვრია და გვიფიქრია და რაც ამას კიდე ცალკე უცხოვრია და უფიქრია დაგვირგვინდა იმით. იმათ მათ თუ თქვენს. კი ძმაო, კი, ასეა და მამაზე მეტი დიდი სიტყვა არ ვიცი მე. აი, ქალია. ეგ მინდა დავლივე ძმაო, მთელი ხორცით, მთელი გულით და მთელი სულით, ძამია, შენ გენაცვალე და გეხუტუნე კოკინი ჩემო. იგი ბოლომდე ჩემო ბადური ძამია. მაგას დავლევ ბოლომდე. მე ხო არ სვავ შენ? ვერ სვამ. მე რა, რატო? უჯი მაწუხებს. დაჯექი ერთ თუ ძმა ხარ რა. ამას ვერ დასვამ და შენ მაინც დაჯექი რა. აგერი დავჯდები ცოტა ხანი, მაგრამ ამ ერთს ეუს მდგომელ დავიტყვი ესე. ამ დილით შენმა ძმაკაცმა აგერ ამ იკონი. კაი ამბავიაო. და ეს ამბავიაო. შენზე იგულისხმა, რა თქმა უნდა. და წამომყევიო. ბაზია მეთქი ბაზარი. აბა რას ვიზამ? რა გულითაც ეს აქეთ მოდიოდა. შენთან. და რა გულითაც კიდე მე გამოვყევი. და რა გულითაც შენ აქ დაგხვდი. კოკინიჩი. მაგ გულით გაგიმარჯოს ძმაო შენ. აი ხარ, გაგიმარჯოს. რა მიგე? როგორ უყავს, სადაც კეთილ თბილისს. აგერ მოგიჩა ბავშვობაც ნუ შეჩამოდის. გიჯდებოდა. ქურდებს სიცოცხლე. ფოზებს იკვდენ. ასეა კი? იცი ის გახუნება. გაიხარე. გაიხარე. გაგიმარჯოს ძმაო, გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. მე ვინ არ ვინ? გვანცას ნათესავია, კაი ბავშვია. ეს ხო პატარა ნაკლულია თუ რა ფერქვია მას? რა ბიჭო რაღაცას ასე მტრები დაგეცალოთ. გაიხარე. აი ესე ბოლო წვეთამდე. რაღაცა ესე გაშტერება იცის რა. არა და კაი ბავშვია. ისეთ რაღაცას რო იტყვის, წავა მერე მთელი დღე ხილებს იდანს თუ არ გამოიყვანს. არა ნახე? ჯვარი გრძელია ძამი. ხო და აღარ მახსოვს რაღაცა ჭირს რა მოკლედ რა. რა. ბიჭო, ამას იცნობ შენ? გამახსენე აბა საიდან? საიდან და ზალიე გახსოვს ქრონიკელი? ზალიე ქრონიკელი როგორ ბიჭო, იქიდან რო გამევიქეცი და ქუთაისში რომ მევედით, მაგენთან მალე. ხო. დედამისო, მერე ხაჭაპურები დავიწყო, რავალი გამევიბესინე, და არ გახსოვს, რავალი გვარწვა და გვაჭამა. პაბიკში კი არა, რესტორანში იყავითო. ხალხი რომ დაგვრცინოდა. გამევედით დასიებული ვიყავით რა პატარები ვიყავით მაშინ ბიჭო. იცოლა ჩემი იყო. მაგის ზალიეს ბიძაშვილია იგი ბადურის. ბიძაშვილი. გაიხარე, კაი კაცი იყო ზალიე მახსოვს, წესიერი კაცი. ცხონებული. პატიოსანი ბიჭი, პატიოსანი ბიჭი. კაი კაცი. რაღა ყველა კაი პირველი მიყავს ამ დალოცვილს. ყველაფრით დაღვლილს, წანათრელად სიკვდილი გამრჩევს. ზაზა. ზაზა, წამო რა შევარდეთ, მაგა დედაც მოუტყან რა დავიაროთ მთელი კორპუსი ზაზა რა. წამო რა აღარ შემიძლია, რო ავყროლდი, აღარ შემიძლია. რას იზამ ძმაო? საბაჩაია რაბოტა. რა საბაჩაია რაბოტა, მეწებება მთელი რაღაცა ეს ტანსაცმელი. ე კაიფობ და ეგ აბა. ავიდეთ რა, მე სახლში რაღაცა ვუჭირთ, ხო, რატაც ხო უნდა მივხედო რა, რავი, ზუსტად. კარგი ეხლა ხო, ბავშვს ნუ გარევ ამ ბიძებს აქ. ზია მოდიოდა, მთვარე ჩადიოდა. უჩ. მაგარ შარში ვარ ბოძიშვილი. მაგარ შარში ვარ. მოთმინება, მოთმინება. კაროჩე. მოთმინება, მოთმინება. არავინ არ მოდის ხოლმე და. მოთმინება, მოთმინება. მოთმინება, მოთმინება. აუ, ამდენი ვითმინე. ითმენ უფროსი? ა? ვაი! დიდხანს გელოდი, ახლა შენ იტყვი. დიდხანს გელოდი. დიდხანს გელოდი! ახლა შენი დროა. აი, კაია, კაია, კაი ხაზი. მე პაპიროსე ბიჭო. შენთან შეხვედრას მიჯობ 5 კილომეტრზე კროსი. მე პაპიროსე ბიჭო, მომეცი პაპიროსი. რა ტალანტი იტანგება რა წინდოდა. სავსე რომ მქონდეს ჭიქა? კი ძამე, აგერ ახლა დავარსხავ, და უნდა ვთქვა ჩემო ბადური ერთი სადღეგრძელო მეც. ვინაცვალო ჩემი თავი. ძალიანაც მომიაღებ, შენ არ სვავ და ამ კაცს რომ არა, მაგრამ სადღეგრძელოს ვიტყვი. კაი ძმა. ჩემო ბადური. არ თუ იცი. ყველა ოჯახში არის თავის ტრადიცია. და ამ ოჯახშიცაა თავის ტრადიცია, ძამე. აგერ 10 წელია უკვე გასული, რაც ნადეჟდა დეიდას სონის სადღეგრძელო მინდა დავლიო და ჩემი ზაზაის, ჩემი კოკინიჩის დედის მობონება მინდა შევსვა. მაგრა უყვარდი შენ. ახლა რა გამახსენდა იცი, ბავშვობა ბიჭო. რო შევდექით ამ ნაირობედურ გზაზე, გავხდით მომპარავები. დედის გულიზე რა ვალია, სიმონ? აგერ ქმარი ქურდი, ზაური ბიძი. რო გეიძახებდნენ, კოკინე მოდისო, დაფეთებული გარბოდა ხალხი და ჩვენ გევიცინოდით. მარა ერთი სიტყვა, ჩემო მადური, ერთი სიტყვა რო ერთი სიტყვა იგი არ დაცდენია, სიმონ. ან საყვედური, თქვი მოსასპობებო, რატომ ანერვიულეთ, ან რაღაცა, ხო? აბა დედაჩემი ბიჭო ცოცხით მომზდებდა ცხონებული ვენაცვალე მისულს. და ნადეჟდა დეიდასთან მიმალებოდი, ასე რომ ამე მეფარებოდი, ასე ზურგს უკან, სიმონ მივადებდი თავს, რომ ბავშვობის ამბავს ვამბობ ამას. რა კაი იყო ბავშვობა? ნადეჟდა დეიდას გაუმარჯოს, ცოცხლად გაუმარჯოს ჩემო ბადური. იგის ბოლომდე თუ შეიძლება ჩემო ძმაო. გაგიმარჯოს მამიკონი, გაგიმარჯოს. მე ფეხზე ავდგები. მიცვალებულების სადღეგრძელოს ფეხზე დამდგარი ვამბობ, საერთოდ. როგორც გაგიხარდება ისეთ. ნამზდარი ვერ ვაკადრებ და არ ვაკადრებ შემოგევლოს ჩემი თავი. ასე უნდა იყოს. იმ უაღრესად ძალიან დიდი ქალის. რაც შენგან გამიგონია მე. კი ძამე. და როგორც ეგ ვხედავთ. ტრადიციები ოჯახისო. თავიდანვე გავიგე. ასეა. მეტი ახსნა აღათ უნდა. გაანათლოს მისი სული ღმერთმა და შეუნდოს მისი ცოდვები თუ კი რამე გააჩნდა. შენ დადალევა არა ხო? ეგ რა პრობლემაა? იგი რაც ხარ საგლახაო პაპიროსი? მოსაწევი გაქვს? არა ბიჭო, რა შევრცხვე ბიჭო ქურთთან ამბები ხელს არ იერე. კაი რა. მაგრამ იქნება ძმების ანგარიში ძმაო. ეგენაცო, კი, ჩემთანაც იქნება. გიყვარს? და კოკინიჩი. არა, მოსაწევი არ მიყვარს, პროსტო ვეწევი ხოლმე. კოკინიჩი, რაც ხარ სერიოზული? თუ მაგეც არ შეიძლება. უყურე რა. ესეთი გაფუჭებული პაწელი გიყავს შენ ძმა. ქურთთან ამოვიდა და ზახურს მიკეთებს, გაიგე? წამალი გამიკეთებია, ის კი არა რომ მოვედი რაღაცა მოვიტანე, პატივი იქცე. კაი ახლა, კაი, იცი მე შენ სხვა გული ვთქვი, მე მაგი რაც ხარ რამე რომ მებადოს, გეიცი შენ, მაგრამ გავშლი აწევ ფრთებს, ნუ გეშინია. ხუთი თითივით გიცნობ, ხო იცი? აა იცი. მიდი ჩააყოლე რა ნუთუ ძმა ხარ რა. ეგ არ არის პრობლემა შენ შემოგევლე. ჯერ შენ. შენც მირთი. მეც. მათხოვე. ამბობდი რაღაცას? ხო, მანსულია რა შობა და მე მეკითხა. რა ვიცი, არის რა, მაგათ არის რა. გასულია ხა მომამალი. მუშაობს კიდევ? არა, რას მუშაობს? დავანებებინე თავი. რაღაც ბაზრობაზე მთელი დღე და ღამე რა უბედურება. აი იქნია, კაი. არა, აქ არის ჩემთან არის და ეხლა რაღაცას ამოვიტან ხორცს შევწვავოს. მოვა სადაც რა მოგვხედავს რა. ჩემო ბადური, შენ მინდა გითხრა ახლა. ახალია ოჯახი შენთვის და მინდა რომ იცოდე, ჩემო ძამია. კი ძამო. ჩემ განცულიას მინდა კაროჩე გოგუმარჯოს. პრესტუბნიკულად ასეა, წამია, რომ ქალის გვერდში დგომა დიდი რამეა, მანა მაინც არ ვენდობით. ცეცხლ სწორიცაა, რომ არ ვენდობით, მანა იგი ბჭობა გადავდოთ ახლა ცოტა ხანი გვერდზე. რაც მაგ გოგომ ჩემ ზაზაიას გოგუკეთა, წამია? მე არ ვიცი. ადრე გამიგია, რომ ქალი ქმარს უვლიდა და შეიძლება საფლავში ჩაყოლოდა. ჯვარი გვწერია, მანა დღევანდელ დროს მაგი არ გამიგია რა. ხო და რა მინდა გითხრა, იცი? იგი რო გადმოხტა, სიმონ. ახლაც მბურწლავს, მოყოლა რაფერ მოგიყვე, არ ვიცი ბიჭო. კაროჩე რა იყო, იცი? ეგ ამგეს ძაღლები ბაიძე რო დაადგა, ორი მოკლენ სიმონ. ერთი სამტრედიელი ბიჭი იყო ცხონებული, კაი ბიჭი სიმონ. იგი ბიჭო, იგი ამას სპეცნაზი და რა ვიცი, რასტოვის ომონი და ვინ არ ესროლა ბიჭო, მაგრამ მაინც გადახტა ბალკონიდან და კიდევ კაი ქვევით პადიეზთან შეიკრიბა ხალხი თორე პირდაპირ კონტროლკას დაახელებდნენ თავში. კაი. რა კაი ბიჭო, რა კაი, ბიჭო, საგრძელოს ვამბობ ბიჭო. მაგრამ იმის მერე, ძამია, იმის მერე. იმ გოგომ ამას რაც გვერდში დოუდგა, აბა მე ვერ ამოვდივარ ბიჭო, რა ის საშუალება მე მაქვს გვერდში რო დოუდგე და რა ვქნა. იმის მერე გვერდში უდგას ასე ძამია იქ გოგო ამას. რაქანი ახლა გვანცულია რო ყოფილიყო კი ვერ ვიტყოდი ამდენს მე. კაი ძა რო არ არის და ვერ თქვი. და კაი ძაა მეთქი, მაგას გეუბნებოდი. წყალი ხო არ გინდათ ვინმეს? არა, არა. არა გაიხარე შენ შემოგევლი. მადური, არ ენერვიულო, ყველაფერი იქნება კარგად, გეიგე? ყველაფერი იქნება კარგად. ყველაფერი, მე იცი თავისი დრო აქვს ბიჭო ყველაფერს, მე იცი, ასე მე არა. არ შერი, ნუ არ შერი, მე იცი, რა. მიდი ვუთხარ. ხო არ გინდა შენ ბანანი კიდე? ახლა ნაგავი ამაში ჩაყარე თუ არა ბოდიში გვაქვს. ამაში ჩაყარე ნაგავი. მეტა მეტა მეტა. მიდი რა დალიეთ? კი, ძამი. რა? მოვიდა ალბათ გვანც უნდა გაუღე ახლა. ცნაო. ან იქნებ გიზოიე, ა? გიზოიე? გაფუჭებული. რა იყო ბიჭო, რა გიზოიეზე რა გიცვალა სახლი. ნუ, რა ვიცი, კაია. ვაფშე შემოგევლე ბიჭო, როგორ ახარ? რა კაი კაცი მოვიდა. ჩემო საყვარელო. ვინ? ბაბუ ჩემი მეზობელი. აი! კარგი ხალხი, აქ სიცოცხლე. მოდი ბაბუ. არა გულეივასა ჟუია პილკი. ნახე რა კაცი. როგორ ვა კინტოსავით არ შემოვედი, არ ვიცოდი თუ ეგეთი ამბავი თუ იყო. მოდი, მოდი შენ შემოგევლე. მოდი შენ შემოგევლე, ნახე რა საჩუქარი მოგიტანე. შენ გენაცვალე, რა მომიტანე? გამარჯობა. გაიცანი. დიდი ბოდიში რა, გამარჯობათ. ბაბუ ჩემი ძმა. გაგიმარჯოთ, გაგიმარჯოთ. მამიკონი ჩემი ბავშვობის ძმაკაცი. ესე ფარვია რა მომიტანე, ნახე რა. ვა, რა მოგიტანე და შენ არ გახსოვს თო? აბა. შარშან ზაფხულში ოსრებ ჭამე თბილისშიო ზაბიგალოვკაში. დედაჩემს გავაკეთებინე თო მაგარი ოსტრი რა კაცია ნახე რა. ძალიან მაგარი ოსტრი. ოსტრი, სუპერ ოსტრი. სუპერ ოსტრია. ჯერესურ ოსტრი. თან დვაინოი გავაკეთებინე ბახალას რო შეერგოს თო ეგეც რო მოხვდი. ახლა ძალიან ბევრი არ ჭამოთ თო. მაინც შენ ბაბუ ბადურა არა ხარ თო? ვა შენ შემოგევლე თო რამდენი ხანი არ მინახე ხარ. ეს ჯოხი რა უბედურებაა თო? ისი რამდენი წელი მეჭირა, მაგრამ გადავაგდე თო. მე შემომრჩა. არ უნდა შემოგრჩეს. მე ავუყოთ ბაბუ. ჯოხი უნდა ჩაარტყა ვინმეს თავში, თორე ისე ცხოვრება წარსული ცხოვრებაა რა. აბა რა. შენ როგორ ახარ? Жизнь прекрасна, რა, как говорится, озеро Рица. Как говорится, озеро Рица и много говорит озеро Рица. Конечно. მამიკონი დამილოცე ერთი ეს კაცი რა. ვაი, კარგად გამაცანეთ რა, მამიკო. ნე. ნე, აჰა. Это отчество, да? და. ვა, გენაცვალეს სულში. მაგასაც მოგიყვები მამიკონე რატო ქვია მაგრამ. ვა, შე. ეს იცით ვინ არის თო? ამის, აი ამის. მშობლები, მამა შენი როგორ არის? კარგად არის, კარგად. იმას რა უჭირს კაცს? მე ვიკითხო. ვორ ზაკონე. მაგას ვენახ რა. ეს კაცი არის ძმაო. აქ რომ მომიყვანა რა გვანცამ, რაღაც ნაქირავები მაქვს. ეზოში ისმენ მაშინ რა. და ნინა და არ გინდა რა ეს ბაზარი. რომ მომკიდეს ხელი, აი ამ კალიასკას რომ მოკიდეს ხელი, ამ დედა ნატირებს, რომ ამომიყვანეს, ძმაო იმის მერე აი ესე ყოველ დღე ყურადღებით. რავი, ყველაფრით აბა რა უნდა გამეკეთებინა? ამათმა გადამატანინეს ეს ამბავი. მაგარია. გაგიმარჯვებს, ჩემი ზაზა ის ახლობელი, სიცოცხლე, გაგიმარჯვებს. ახლობელი კი არა ოჯახი. მე ისე ძალიან ცუდად ვარ, მე სხვათა შორის და ერთი ჭიქაც თუ შეიძლება მეც მომმარჯვე. ახო ჭიქები მოიტანე კიდე რა. არა კაცო, ნუ შეაწუხებ ახლა ბა. ჩემი ჭიქით დაგიბრუნე, მე მაინც მე ავდგები კაცო, მე ავდგები. მოიტანე, იყავ, კახუნა გეხვეწები. აი, ნუ აწუხებს კახუნას, რა ვიცი. აი რა. ეს მომიტანს და ცოტა უხერხულია რა. არა, რა, არაფერი უხერხული არ არის. ჩემო სიხარულო. როგორ ხარ? როგორ მომენატრე და მე მაპატიე რომ ამდენი ხანია ვერ გნახე რა. არა უშავს, არა უშავს, აქ არა მე ვერ ვნახე? არა, მე ამიტომ რომ იჯექი თო. და სად უნდა მენახე და მეც ვიყავი ტაიგაში. რა გინდოდა? აა მარად ისმის, მარად ისი სიყვარული ძნელია. ამის მეტი არა აჭიქა. ვის ის არის მოხვდა მისი მუდამ ცრემლის მღვრელია. ვარდთა კონის ბნე და გონის ტავერნების მდომანი დე გრიესა და მანონის სევდიანი რომანი. მე და ძაღლებს მქონდა სევდიანი რომანი. ხო. ე, ბიჭო. მოიცი რაღაც. დიდხანს გელოდი. ახლა შენი დრო. მოდი, მოდი დაჯექ. დიდხანს რატო უნდა დავჯე? რო ხა შეგელოდები, დიდი ხანია, მოდი დაჯექ კაცო, მოდი. მოდი ჩქარა. მაგარ არის. რატო დავჯდე? კაროჩე. აქ მოინათლა წიგნი. უნდა მივიდე რა. სად? რომელ ფილმში? აი, ხო გითხარი, ეს არ ვიცი, არა, რო კაროჩე. მომილო დამკიჩე. არა დელაპარაკეები არ ეს ისე არ მომისმინე რა. რა გითხრა ამ კაცმა ვერ გაიგე? სათვალეროს როგზე ხარ რა. შენ ის როგზე გაშვება არავის არ უნდა. ვახიხინებ რა. ახლა გამწარებას პროსტო აი მიგვანიშნე რომელ სადარბაზოშია. აი რომელ აი ამ სამ კუნთში. ბიჭო, აქ არ გეგონოს რომ ოპერ ჯგუფი მოგდებს. ცოდი მუშაობს ცვეთში ვიცით ყველაფერი რა, როგორ რანაირად და დროზე შენთვის ჯობია რა. ხო რა, შენ გადაწყვიტე ეგ ამბავი რა, შენი ცხოვრება შენ გადაწყვიტე რა. მეუბნები არ ვიცი თქო, ქუჩაში მოვდივარ. მე ჩემი მიტხვია რა, რა გიყო, მერე მე ვარ ცუდი რომ დაგიჭერ. შენ კიდე კაი ტიპი ხარ რომ ვიღაცას არ უშვებ, გეუბნები, შეგინახავ მაგასაც რა ძმაო რა. კაი მეთოდებიც არ მაქვს რა, კაი მეთოდებიც არ მაქვს რა. მაინც არ გალაპარაკებ. მე მინდა რომ დობრათ, აი აქედან რომ გადახვიდე და წახვიდე სახლში. მეუბნები არ ვიცი არაფერი. ბიჭო კიდე გეუბნები რა. გადავიყვანოთ მაშინ განყოფილებაში და კარგად ვცებოთ. რა პარში გეგონება თავიც, რა პარში? შეგისრულებთ მაგას, კი, კი. წავედი. ო, ბიჭო, რა შეხა, ტო? რა შქულა წავედი. დაეგდე. გულები. მე თავის არ გონია ბიჭო რა, რას ვირეშმაკო? რას ვირეშმაკო? გამოგიღებ სიტყვს გამოგიღებ, შეჩათალახე. აზეთ მოგიცხენია, აზ ხო თუ არა გზაო, მომავალი. ზურიკო ანჯაფარიძე თო. სად ამომიყვანე ეს? გოგია ცაბაძე, ზურიკო ანჯაფარიძე. გადავირიე თო. ისე მალაძეს თო. მადლება, კიდევ რამდენი დედა. ეხლა მომისმინე რა ჩემი, აი ჩემო კოკინა, შენ შემოგევლე რა. მე უნდა გავიდე რა ახლა რა. აი რომ ჩამოვალ და გავყიდით. ნუ კაროჩე, აი ძალიან მაგარი ვკისრობთ რა გენაცვალე რა. აბა წავედი რა, დიდი ბოდიში მეგობრებო. არ გეშინო, ხო საღამოს აქ. აბა რა, თო. ოღონდ დროებით გავალ რა, მივალ, ხო იცი ადამიანი რამდენ ხანში ხელი რაღაცა ხო არის გრძნობები. დედას დიდი მადლობა უთხარ. ხელი ხო, ბანსო და მეორე პირსო რა ეგრევე რა. ბაბუ! აუ გენაცვალე. იცი სად იგრძელო, რა ვიცი, ქურდები სად იგრძელო? მეჩქარება რა. აი ეჩქარება კაცს რა თამადობა დამიწყო ხა შენ. აი გენაცვალე მეჩქარება. მაგრამ ესეთ გახარ და კი ბატონო. არ ვიცი, აგერ ქურდმა გოუშვიო და მე ვერაფერს ვერ ვიტყვი მაშინ. ერთი წუთით მეგობარო. ჩემგან უმცროსი ბიჭი ხარ, ხო? წამოდექი ერთი წამით. ვინ თქვაო? აი ქურდმა. ქურდი ვინ არის? ჩვენი გოგინიჩი. მასეა ბაბუ, მასე. რა მითხარი ბიჭო? რა მითხარი? ეგრეა, ეგრე ბაბუ, ეგრე. ეგრეა ბაბუ, ეგრე. ეგრეა. ახლა ეჭვი არ მეპარება. თქვენ კოკინასთან რო ზიხართ, მაგრამ შენ მითხარი, შენ ქურდი ხარ? კი ბაბუ, კი. წუხელს მერე ეგრეა. კიდე ეხა ვერ გეტყოდი მოვკვდეთო. არა, არა, მოდი ჩემთან. მოდი ჩემთან. გენაცვალე შენ. კაი, კაი, ბაბუ, კაი, შენ შემოგევლე, კაი რა, კაი. კაი გენაცვალე. კაი ბაბუ. კაი. კაი, კაი, დამშვიდდი ბაბუ. როგორ გაუხარდა ხედავ. ძლივს არ გაიხსნა, მაგრამ ვინ გითხრათ რომ გამიხარდა? გეწყინა. ვინ გითხრათ რომ გამიხარდა? იმას სხვა დარგი უნდა აწუხებდეს უკვე. მოვა პუსტა პუსტა მკითხავს ქურდი ხარო, ვეტყვი კი თქო და 8 წელია მიგაძა. ბაბა. კაი, всё, всё. დავამთავრეთ. მეუბნებოდი. აგერ შენ ჭიქას მოკიდე ხელი და შენ გაგიმარჯოს შვილო. შენ როგორც გინდა ისე იცხოვრე, მაგრამ ერთი რამე იცოდე. მე ვარ ადამიანი, რომელსაც თუ გული გამიჩერდება, შენს გამო გამიჩერდება. გულო სანამ გული ქვია, გულო უნდა მტკიოდე, გულო უნდა მიერთგულო. იმღვე საიქიომდე. საიქიომდე მოგყვები მე შენ. ე? გემუდარები. ოღონდ გემუდარები. მე არ მჭირდება შენგან არც არსენა მარაბდელობა და არაფერი. მე მინდა იცხოვრო კარგად, წესიერად. და გული არ მომიკლა რა გეხვეწები. ესენი ერთი და იცი სადაც არ უნდა ვიყო, როგორც არ უნდა ვიყო სულ შენთან. უარაური ის რა. მაღაზია და რა ვიცი, ეხლა აღარც მანქანის გაყიდვა მინდა და არაფერი აღარ მინდა, მაგის დედაც ვატერე, მაგრამ უნდა წავიდე. მიდი, მიდი. გვერდზე ხო უნდა დაუდგე ადამიანს რა. თუ დახვდით საღამოს რას ქვია თუ დამხვდით? რა ვერ მოგნახავ თუ რა არის? ვის არ მონახავ, ბაბუ, ვის არ მონახავ? აბა. რაღაცას ბაბუ. აუ. გვანცას გამოვატან რაღაცას მერე შენთან. მე ხო გითხარი, ფრთხილად იყავი. კი, ყველაფერი ისე როგორც გვეკადრება, ხო იცი? გენაცვალე მაშინ. კაი, კაი, არ გინდა, არ გინდა. მიდი, აღარ გაგაჩერებ ბაბუ და კარგად. დროებით გემშვიდობები კი არა და ცოტა ხნით, ხო? დავაი, დროებით, დროებით. გენაცვალე. დროებით ბაბუ, გელოდებით საღამოს. მაგარი კაი კაცი. მე ერთ სიგარეტი ბაბუ. გოგინიჩ. აუ. ხდება რამე? აზრი რა იყო? რა ვიცი, იმ ბაბუას ვუთხარი, რაც ხო მერე ჩამოგიტანო. ჰა. რა ხდება? მითხარი, ჩვენ აბა რაც მოსული ვართ ვიცინით იმის მერე და რამეა? იცინი მერე მეც ვიცინი ძმაო რა იყო? არა კი, რა ვიცი, სულ საათზე იყურები და რა ვიცი მე. საათზე ვიყურები, ხო, ველოდები და ძაღლებს ელოდები, ესო? არა, გიზოიას ველოდები. რა კითხვის მის ბიჭო, არ იცი რომ ძაღლებს ველოდები? ნუ რა ვერ გაიგებთ, რა გაინტერესებს მითხარი? ო, რა ვიცი, უცებ რა ჩამოგიტანა საეროს. ეს ორი შამპანიური რომ ამოიტანე, რა თქვი რომ ამოხვედი? ნუ ჩემ ძმასთან ავდივარ, ქურდი გახდა ხო და ამოვედი. ანუ იცოდი რომ ქურდთან მოდიოდი, ხო? კი. მერე რა ქვეყანაში ცხოვრობ, ხო იცი? თბილისში რომ ქურდთან მიდიხარ, რას უნდა ელოდებოდე მითხარ? 8 წელი რო ქურდობაზე ხო იცი, მენტალიტეტზე. კი. კი. რო ამოდიხარ აქ, ესე იგი ყოველ წამს ელოდები იმას, რომ შეიძლება ძაღლები შემოვარდნენ დამიჭირონ, ხო? ხო ხარ ამისთვის მზად რა, ხო იცი ეს ქურდთან რომ მოდიხარ? ხო? კი, ხო. და ეხლა მე იმ კაცს რო აუხსენი, რომელმაც არაფერი არ იცის. შემოვიდა აგერ მეზობლურად საჭმელი მომიტანა 50 წლის კაცმა. 80 წლის დედას საჭმელი გააკეთებინა ჩემთვის, იმიტომ რომ ინვალიდი ბიჭიაო და იქნება ვაფშე ცოტა და მეტიც არის და ერთ წუთი რა არის. კი ძმაო. იქნება ვაფშე აღარ დარჩა სიცოცხლე, ხო? ეს ხალხი პატრონობს ძმაო, მე აქ ისინი პატრონობენ მიცვლიდნენ მაიკებს ხო რა, რომ ოფლიანად. წვეთონეს მიცვლიდნენ და რავი კიდე რა ჩამოგითვალო ეხლა. შენ სად იყავი მაგ დროს ძმაო? ვიყურები ამ საათზე ძმაო, იასნია, ვიყურები თო. იმიტომ რომ ყოველ წამს ველოდები გუშინ მრინა. მზად ვარ მე მაგისთვის ძმაო, შენ მზად ხარ სროკისთვის რომ მოდიხარ რა? ამ მორიდებულობის დრო აღარ არის ძმაო ამ ცხოვრებაში. ვიცი რო გიყვარს რა ბავშვი მითხრა, რა მოგივიდა მაგიზე რას მალაპარაკე მაგ უცხო კაცთან ამდენს კიდევ ვერ გავიგე. უთხრ რამე. მინდი. უნდა ეთქვა ამ კაცს და რა ვიცი, რა თუ მეტყვის რომ უთხარიო რა შენ უთხარი, შენ უთხარი. ისმენ. სიტყვა გვაკლია ქურდი კაცის. ე ბიჭო, კაროჩე ტოტალიზატორია რა, გოგინიჩი. და წელში ზის ერთი ძაღლია რა და იძახის ჩემ ბუკმეკერებს დავსვამო და რატო ჩვენ უთხარით ვერ დავსვამ, ჩვენ ბუკმეკერებს ვთქვათ. თუ თამაშეცვლისო თუ რაო? ხო, ასე იყო. თუ რა გამოიცნობს, ახლა თავის როგორც უნდა ისე დაწერს. ხო. კოეფიციენტებს თქო და ნუ არ ვიცი რა, ეგრე არის გაჩერებული. ეს ძაღლი თქვენთან საქმეშია? ხო. არა, ჩვენთან ღმერთმა დაიფაროს არ საქმეშია, საქმეში შეიძლება ისიც ჩავაყენოთ. მაგრამ შენი სიტყვა მეც შეკითხარი რა. წამოვალ საძაღლეთი და. ანუ არ არის იდეინი ძაღლი. არა, არა. მერე რა უშლის მე ყველაფერს ხელს მითხარ? ხო და ჩემი ხალხი მინდა მომიყვანო. ამ ძაღლის ბუკმეკერები. ხო. რატომ? არ ვიცი ახლა შეიძლება ამ ფულის მოტევღვა უნდა ესეთ მეტი არ. მინდა კაი, წილში ვინ ხართ მითხარი? მე შენ და ბადური. რატო კაცო? აბა? ვერ გავიგე რა. ესე იგი ეს კაც ამ კაცმა უნდა უყუროს მაგ საქმეს, თან თავისი სიტყვა უნდა თქვას ამხელა ქურდული. ეგრე სად არის? ერთი წილი ძმაო, მთლიანი. ზევიდან იძახი. კი, კი. ზევიდან? ნომერი პირველი. კი ბატონო. პირველი ეკუთვნის კაცს. იქიდან და დანარჩენი რაც დარჩება, იმას გავჭრით ჩვენ. კი, მასე. კაი, გასაგებია, მომისმინე. შემოგევლო ჩემი თავი. ბადო. მოკლედ. კი ბაბა. მომიყვანეთ იქ ხალხი მე შენ მახვედრით. დამილაპარაკო. და მე გავუკეთებ მაგათ პრედლოჟენიას ძმაო. როგორც მე ვიტყვი ბრატ, ესე იქნება. ეგრეც იქნება. არ დამელაპარაკებიან და მერე სხვანაირად მიხედავ მაგამ. შემოგევლო ჩემი თავი, მეტი ხო არ გონია რამე მიდიოდი. რა. გაიზარდა. აი ხო შენ კიდე რა ვერ გეიზარდე ბიჭო. ძლივს წვერი. რა ვიცი. ა? ეს ძველი მეგობრობა და ეს შემოგევლო ჩემი თავი თქვენ გენაცვალეთ. ეს ნაკლებად ვინერვიულებ რაც მალე წახვალ ძმაო. ნუ მიუწყე შენ ყველაფერი ბოლოში. კაცი გეუბნება იცი რა. კუთხე უნდა მიაღწიო, ხო იცი ხო? კაცი გეუბნება რომ აუ ესეთი სიტუაციაო და იცის ეხა ქურდი კაცია და იცის ეხა გეუბნება ეხა არც ჩამყვეო. აი კახუნა გაგაცილებს და არც კიდე იცის გადასარევად სისხლშია და ხორცშია. მაძაღლებს ისე სიმონ, რა უნდა იცი ესე? მოწკიპო. აბაკა 47 და დაუშვა. ეგ ვაფშე ბოლომდე ყველანი სადაც შეხვდება ყველას. ეგრე ზად არის. არა მივიდა ალბათ. გახდი განცვლია იქნება, მიდი კახუნა. ისე მაგარი ჟარი გაქვს რა, მაგრამ შენ ისე არ იყო. არა კი, მას შენ აჩუქე მაგ სიცოცხლე? არა. მერე დაუშვა რა, იცი რა ვისად გაარტყა, რომ თავში გაარტყა ღმერთმა. აბა დაგვანებონ თავი რა გაჯეჯილდნენ რაც. გაჯეჯილდნენ მაგათი დროა და გაჯეჯილდნენ ძმაო. ე განცვლია. მოდი და იყავი ისეთ პალაჟენიაზე, ნუ გაჯეჯილდები რა. ვა. მამი. ქრისტინე. გამარჯობათ, როგორ ხარ? გამარჯობა. გვანცა. დაჯე ქრისტე. აი ქრისტე ჩვენ ოჯახის წევრი. თოლზე მინდა გამოვიდე. კარგი, მადლობა. მოდი კახუნა გამომიტანე რა. არ ვაცი არ შეძულო. არა, მგონი. საიყავით ამდენ ხანს? რა ვიცი, ჩემ საქმეებზე გამომიყვანს ხოლმე და. რა ვიცი, აგერ შემოვიდნენ ახალშემოსწრებულები, როგორ ვიცით, ესე არ ვიცით. ქართველები ვართ და ქართველებმა ესე ვიცით. რო. ახალშემოსწრებულის თან ანგილოსნის. არა? კი, აუცილებლად. ეგრე არ არის? შენიც იყო მე. კი. არ გიმართოთ. იდი. კარგად იყავით. გეიხარით, გეიხარით, ბიჭო. ჯანმრთელად იყავით. მოკლედ, აგერ მივართმევ ქალბატონს რაო სახელი მე მგონი ქრისტიო, ხო? დიახ. ვახ, ორი დავარდა, ეგ არაფერი, ორი შემოვიდა. ეგ არაფერი, მაგასაც მიეხებება. აბა, ერთი სად არის? აი ძამე, აა. ჩემი ჭიქა სად არის? ჭიქა. ხო და რა ვიცი, აი რაღაც ისეთი ის გამახსენდა რაღაც არა აქვს მნიშვნელობა ვინ იყო ეხა და ვისი დაწერილია კაც თქვა იმ კაცმა ესე რომ თავს რაღაც მარტმა ამინდი არია შენგან ხარ ღვთისმშობელ მარიამს არ გინდა არც რა სასწაული უნდა ლახოს და კიდევ უმარილი. შენ ხარ პატარა სასწაული ციდან ჩამოსული სტუმარი ხო რაღაც ეგეთი. ცოტა შეიფერთხე დარდისაგან მაგის ეს ხიყურებია რა. რაღაც აი ისეთი ის არის რა ლექსია რა აი ქალის იმას ახასიათებს რო ყველაფერს რა. ყველაფერს თუ კი რამე აქვს აი სიწმინდე ქალის ელემენტარულად რაღაც აი ქალის ღვთისმშობლის როგორც ქალმა იესო შვა. როგორც ჩვენი ხა თეოლოგები იტყოდნენ და გამოვიდოდნენ. გეიხარი. ხო და რა ვიცი აი ღვთისმშობელია და ღვთისმშობელი ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთის მშობელია. ადამიანი ჩვეულებრივი მოკვდავი ქალბატონი. და ის იმიტომ არის ის ღვთისმშობელი, რომ იმან კაცის გარეშე შვა ის ელემენტარულად ამაზე ყოველთვის მაგიტომ მიყვარს გამახვილება ყურადღების რა. ეს არის ისეთი ხატი რა. აი ღვთისმშობელი. და რა ვიცი. დანარჩენი მე მგონი ხატთან თქვენ იცით ურთიერთობა უფრო. კაი ზამი, გასიკა ხა. არ მიმაჩნს. ბიჭებო რა. ჩემო გვანცული და რაც გითხარი ისეთი. გვანცულე ხო იცის და იცის. რა თქმა უნდა. კარგად ბრძანდებოდეთ ნახა. რაც გითხარი ისეთი. ვიცი. კი. კაი. აი იქნება. მიდი მამიკო, გამიხარე შენ. მე ძმა, კარგად იყავ. ჯანმრთელად. მიხედე საქმე სად. არა, არაფერზე ინერვიულებ. ნახა. არ დაიკარგო შენ ისეთი, კარგად არ გამოგივ. მამიკონე გეიგები? კი. კი. კარგად იყავ ძმა. დამიმარჯვე. გეჩქარება კიდე? რატო? სწორედ ეგ სწავლობდა. შეიძლება გავიგო რა მოგეცნობა. ეგ უბრალოდ ხო ეს? მე ჯერ ამდენი არ მისწავლია. აქამდე არ მისწავლა, ხო? არა, ახლა დღეს დავიწყე. ეგ არაფერია, გიხვალ? შესწავლა. გიხვალ. არ არის ძნელი ენა. ცოტა სუსტად მახსოვს. ეყოფა და სეირნობ. ფეხი არ მოიცვალო. ქალბატონო, თუ სურათის გადაღებაც გვაძლევს, როგორ? მე დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად კარგად ბრძანდებოდეთ, რო გამეცილებინა. ერთი წუთით და შემდეგ რაღაც. რამის თქმა ყურადღება. სულ იყავი და ის ანეკდოტიც ვიცი. აი ისაო, ესო დედაჩემია თუ დამაჯვარიო. ქუთაისლები? ქურდი ხარ, ხო? ქუთაისლები, ხო? ე ბიჭო! ეს ნახე სეირნობს, თო. დავაი მანქანაში. მოკლედ ბიჭებო. მიდი. მოგესალმებით ძვირფასო საზოგადოება. აქ რას აკეთებ? კარგად მოხვიდეთ. აქ რას აკეთებ? რა იცი, პასუხი? გეკითხები და მიპასუხე. აქ რას აკეთებ, ბიჭო? სეირნობ. ქალთან ერთად სეირნობ. ახ, ბოდიში რო ხელი შეგიშალეთ რა. თქვენ გიზოს ხომ არ იცნობთ? ეგრეთ წოდებულ ქუთაისელ გიზოიას. არა. აი ეხლა გაგაცნობ. მიდი. ჭირდება რამე შენ? მოდი, მიდი, მიდი, ჭირდება რამე შენ? მოდი. არ მჭირდება მე მგონი მე. ზაზა. ნახავს, ნახავს. არ მჭირდება არც აქედან ხელი. როზე მეთქი მანქანაში? მოდი, მოდი, მოდი. ევა. მოდი, მოდი, მოდი. როზე მეთქი მანქანაში, ბიჭო? შენ რა ქვია? რა ქვია მეთქი ბიჭო? მამიკონე. რა? მამიკონე. აუ, ასე გიწერია ძვირფასო? მამიკონე. აქ რას აკეთებ? ბინას ვეძებდი საქირავად. მერე იპოვე? ჯერ ვერა. დიდი ხანი დაგჭირდა? დღევანდელი დღე. მაშინ მე გაპოვნიებ ბინას, გინდა? კი. ისე რომ არც ფული დაგეხარჯება, წყალიც უფასო გექნება, მოკლედ კომუნალურებს უფასოს დაკისავ. გინდა? არა, მადლობა. მოდი ჩემო ძმაო ერთი წუთით. მოდი, მოდი, მე და შენ ქვეყნის საქმეები გვაქვს გასაკეთებელი. ძვირფასო მამიკონე. აბა მე აი ხო ფეხზე რა. სვეტში ვიცი. არა, მაინტერესებს რა. რო გუშინ ჯიბაში. სკაიპით ერთმა ახალგაზრდამ ბაზარი მოაყომარა, ვაი. ო, რა არის? საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ თქვენ მისი სახლიდან მობრძანდებით, ჰა? ჰა? ეგ უფრო სანამ. არა? ცდები ბატონო. უკაცრავად ერთი. იმენი აფთიაქით გაიჩნდა როჟა. ეს რა არის? ამის ნერვები და თავი მაქვს მე, ეს შეტენოსნები ამის ტრაქში. დავაი მანქანაში. მიღა ყურადღებით მომისმინე. სამი დღე ღამეა აქ ვათენო აღამებ. სვეტში ვიცი რომ ამ კორპუსებში განაბი ცხოვრობს. მე შენ და მე არა ვარ ცუდად განწყობილი. ერთი, ორი. რომელ კორპუსში ქირაობდი ბინას? რა ვიცი, სადაც იქნებოდა, ყველგან დავდიოდი. შემიძლია. მთელი ოპერსასტავი ამოვიყვანო და აქაურობა ავაღოთ. მერე იცოდე ძალიან ძვირად დაგიჯდება, რომელ კორპუსში ქირაობდი ბინას. არ მახსოვს ზუსტად. და რამდენიანია ეს კორპუსი? რამდენ სართულიანია? 16. დავიწყო თვლა. ზემოდან ქვემოთ, ქვემოდან ზემოთ, მარჯვნიდან მარცხნივ. ან პირიქით. 16. მერე. 15. მერე. 14. მერე. 13. 12. 11. 10. აი ქალი რო ჩანს. იქ. ამოიღე ხელი და მაჩვენე. ამოიღე ხელი და მაჩვენე. შენ იქ ჯადექი კაცო, მიხედე შენ საქმე. 11 მიხედე შენ საქმეს, შენ 10 9 რა გინდა ბიჭო, შენ კიდე ვერ გამეფხიზლე? რაზე ვქენი და იმიზა ვქენი რომ ასე იყო საჭირო, შემეშვი ახლა რა. შემეშვი თქო, არ მაქვს შენი ნერვები და შემეშვი, გამეიფხიზლე, ეპრუტუნე მან ვინც ხარ ყავს და მე შემეშვი თქვა, ვერ გაიგე? მე გეუნები ხო? მე გეუნები ხო, ქურდი გეუნები ქურდს. შემეშვი თქვა, შემეშვი. გამეიფხიზლე და დარეკე, მერე არ გელაპარაკები ახლა, всё. არ გისმენ, всё. всё, არ გისმენ თქვა, всё. ურა გამოპროტონდა სულ ამ ხელა კაცი. ის ნერვები შეხა. მირეკა და მიშლის აქ ნერვებს კიდო. აგი რა ვარი ბეზად კაცნი, ხო იცი? ბავშვობიდან ბევრ ძმაკაცზე მეტად მემსახურა, რომ იცადე ეს. ამა გამოვლიან უკვე ჯერ. დღისით არ ამგონია. რა ღამე მოვიან. რა უნდა და ეხლა რატო დამაწყვეტ? ამ ხნის კაცს ამხელა ჭკუა არ მაქვს ეს თავში. რა ყველაფერი ჩემ ნერვებზე მოქმედებს, რა? აჰა, აგიება. წაუღე აგ. მე შეძავ შენ ამას. მე ნუ მოხვა კიდე დამალევი, წამალი რა. რაც ხარ დამაწმყოს იქ. მომეცი აგერ. მომეცი აგერ. რა გინდა? იცი აგი რაია? რა ასე იყო? რა გინდა? მიდი. La.